ტიხომში ყოფილი საბავშვო ბაღის ტერიტორიაზე დევნილები წელიწადზე მეტია ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის გარეშე ცხოვრობენ. ელექტროენერგიაზე 3600 ლარიანი დავალიანება სოციალურად დაუცველ ოჯახებს მაშემდე დაერიცხათ, რაც სახელმწიფო მათთვის გადასახადის დაფარვა შეწყვიტა. აქ მცხოვრები ოჯახები 2008 წელს ტროდორის ხეობიდან დევნილები არიან. ოჯახები დავალიანების რამდენიმე თვეზე გადანაწილებას ითხოვენ, თუმცა უარი მიიღეს. როგორია სათლის შურზე ცხოვრება ქვეყანაში, სადაც ელექტროენერგიის პრობლემა წარსულს ჩაბარდა. ლების ყოველდღიური ცხოვრება ნახეთ მთავარ გამოშვებაში. მაგისტრი საშუალება არ აქვს. თუ გადავიხადოთ და ვართ ისე. საჭმო დაკაკეთებ. ვაკეთებთ ამაზე, არ იპაკარაგ დაისპავოდი გვაქვს და აუდეით მაგას რომ მე ერთი პირა არ ყოფნის. გაზი ჩვენ არ აღვა, შოკი ჩვენ არ აღვა, ტელევიზორი ჩვენ არ უყურებთ. მაცივარი ჩვენ არ აგვაქვს, უთო ჩვენ არ აგვაქვს. შეიძლება ასე ცხოვრება. მე უკვე ერთი წელი გახდა რა, მაისში გახდა ერთი წელი, ვარ თუ შუქოთ.